მეორე ნაწილის სტუმარია რესპუბლიკური პარტიის ადგილობრივი ორგანიზაციის წარმომადგენელი ბატონი ლექსო ვალიაური, საღამომშვიდობის ბატონი ლექსო. საღამომშვიდობის. მადლობა იმისთვის, რომ მიიღეთ გადაღებულებს ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას, მადლობა მოგზანებისთვის. როგორ აფასებთ პირველ რიგში დაგისვათ შეკითხვას, როგორ აფასებთ მაყურებელს და ზარებს? ელოდით თუ არა, რომ ამდენად საყოფაცხოვრებო პრობლემებზე შემოვიდა და ეს ზარები? პირველ რიგში მოგესალმებით თქვენ ქალბატონო ალინა, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, რადიო მსმენელს, დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ ეთერში. მე ნამდვილად ველოდი ესეთ აქტიურობას, როგორც გამოიჩინეს ჩვენმა თანამოქალაქეებმა და მე მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ტელეკომპანია თრიალეთის დამსახურება არის უდიდესი იმ მედია სივრცეში, რომელიც დღეს არსებობს, რადგან ჩვენ ყველაზე მეტად, რაზეც მე მინდა გავამახვილო ყურადღება, დღეს საქართველოს დემოკრატიულობის პრობლემები ზუსტად მედია სივრცეზე გადის და ამ პრობლემებს ყველაზე მეტად ებრძვის თქვენი ტელეკომპანია. ეს იყო ნათელი მაგალითი დღეს, რაც განახორციელეთ ამ ეთერში, რაც მოხდა. მე მინდა ვთქვა, რომ ნებისმიერი პოლიტიკური ორგანიზაციის, ნებისმიერი ხელისუფლების რეიტინგი არის ადამიანებიდან გამომდინარე, მოქალაქეებიდან გამომდინარე და დღევანდელი აქტიურობა ის, რაც თქვენს ეთერში დააფიქსირეს ადამიანებმა, არის ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორი ნულოვანი რეიტინგი აქვს დღეს ჩვენს მართველ პარტიას, ჩვენს მთავრობას, ხელისუფლებას და ბატონ პრეზიდენტს პირადად. მე რამოდენიმე თემა მოვინიშნე ქალბატონო ალინა, რაზეც მინდოდა გავამახვილო თქვენს ეთერში ყურადღება. უშუალოდ ის თემები, რასაც შეიძლებოდა შეკითხვის საგნით ყოფილიყო პრეზიდენტის მისამართი დასმული და თუ გნებავთ წარმოგიდგენთ. მე ჯერ მინდა ჩაგეკითხოთ, თქვენ ეს ცნობილია მოსახლეობის რამდენად ცნობილი აღნიშნული პრობლემები თქვენი პარტიისთვის? გეტყვით, ანუ ჩვენ ყოველდღიურად ვაწარმოებთ შეხვედრებს გორისა და გორის რაიონის მოსახლეობასთან, მოქალაქეებთან. ყოველდღიურად გავდივართ შეხვედრებზე, საიდანაც ჩვენ ვიღებთ ძალიან მძიმე შედეგებს, თუ რა პირობებში ცხოვრობს დღეს ჩვენი თანამოქალაქეები და ძირითადად მთელი ქვეყნის მაცხოვრებლები. უშუალოდ რა პრობლემებია ესენი, ხო? არის სასამართლოს პრობლემა, არის მედიის პრობლემა, არის პრეზიდენტის მხრიდან. დიახ, სასამართლო დღეს არის აბსოლუტურად იზოლირებული პროკურატურის გავლენის ქვეშ. დღეს არის პრობლემები ზეწოლაზე, რომელიც მოდის სახელმწიფო სტრუქტურებიდან. ამაზე შეიძლება დავუსვათ ბატონ პრეზიდენტს შეკითხვა. დღეს არის პრობლემები მძიმე სოციალურ ფონზე, უმუშევრობაზე. მე მაგალითად წამოვიღე სტატისტიკა, რომელიც თქვენ ნამდვილად დაგაინტერესდება და ჩვენს ტელემაყურებელსაც დაინტერესდება. ეს არის სტატისტიკა იმის შესახებ, თუ რამდენი პროცენტი ადამიანი არის დაუსაქმებელი საქართველოს. ოფიციალური ინფორმაციით, რომელიც გავრცელა ხელისუფლებამ, არის 16% დაუსაქმებელი ადამიანი მთელ საქართველოში. 30% დაუსაქმებელი ადამიანი პრეზიდენტის განცხადებიდან დავიგეთ თბილისში, თურმე არის 30% და რეალურად ეს რაოდენობა გაცილებით მეტია. 1,700,000 დაუსაქმებელი ადამიანი გახლავთ დღესდღეობით საქართველოში. ეს არის უმძიმესი პრობლემა. ამ შეკითხვით მიმართავდი ბატონ პრეზიდენტს. რა გამოსწორდა 2003 წლის წლიდან დღემდე მისი ხელისუფლებაში ყოფნის დროს? სწავლის გადასახადებზე შემიძლია იყოს შეგვეძლო გვეკითხა. თქვენთვის მეკითხათ, მეკითხა, რამდენად ხელმისაწვდომია განათლება თანამედროვე ახალგაზრდებისთვის? ძალიან რთულია ამაზე საუბარი, რადგან ყველამ კარგად ვიცით, თქვენი მაყურებლებიც ზუსტად ამ თემებზე საუბრობდნენ, რომ ძალიან ძვირი ფონია. სწავლის გადასახადებს უმეტესწილად ვერ იხდის სტუდენტი, ვერ იხდის იმ რაღაცა თანხებს მოსწავლე, რომელიც შეიძლება შემდგომში სტუდენტი რო გახდეს, ანუ ჩაირიცხოს უმაღლეს სასწავლებლებში. საზღვრის პირა სოფლებში არის უკიდურესად მძიმე სიტუაცია, რადგან ბავშვები ფიზიკურად აღარ დადიან სკოლაში, არის უშუალოდ სკოლებში ძალიან მძიმე მდგომარეობა, არ არის გათბობა, არ არის ტექნიკური საშუალებები. სინათლეც არ არის, არ არის არანაირი პირობა იმისათვის, რომ ბავშვმა ისწავლოს და ბავშვები იძულებულები არიან საზღვრის პირა სოფლებში. არ მოქმედებს არანაირი სახელმწიფო პროექტი, რომელიც შეიძლება ხელის შემწყობი იყოს იმ ადამიანებისთვის, ვინც იქ არიან. პოლისებზე და ზღვებზე, გადასახადებზე, ჯანდაცვაზე, ფასების ზრდაზე, რომელიც ყოველდღურად იზრდება კატასტროფულად, რომლის გადახდის უნარიანი მოსახლეობა ფაქტიურად აღარ არსებობს ამ ქვეყანაში. არიან უკიდურესად გაღატაკებული ადამიანები და არიან ის კლანური ავტორიტარული რეჟიმის წარმომადგენელი პიროვნებები, რომლებიც მართავენ დღესდღეობით ამ ქვეყანას. ამაზე ვკითხავდი ბატონ პრეზიდენტს, თუ აქვს წარმოდგენა და თუ აცნობიერებს ამ პრობლემებს. ლაუჩერებზე ვკითხავდი, რომელსაც არის მიერ მომზადებულ მასალას გააგრძელებდეთ რა შეკითხების თქვენ გაქვთ მომზადებული. მე მინდა ჩაგეკითხოთ, არაერთმა მაყურებელმა დარეკა, რომლებმაც თქვენს რო პრეზიდენტი ხსნის ავადმყოფებს, თუმცა ჯანდაცვის ანაზღაურების თუ ფასების პრობლემა, რამდენად ხელმისაწვდომია ჯანდაცვა მოსახლეობისთვის?
არ არის ხელმისაწვდომი, ანუ ნებისმიერი ადამიანი, ვინც დღეს საქართველოში ცხოვრობს, ის ადამიანი, ვინც არ ეკუთვნის იმ ავტოკრატიული რეჟიმის წარმომადგენლებს და აფიქსირებს თავისას, რომ დღეს საქართველოში ჯანდაცვა არ არის ხელმისაწვდომი. იგივე პოლისები, დაზღვევები, რომლებიც სახელმწიფოს მხრიდან არის ამოქმედებული, ვერ უწყობს ნორმალურად ადამიანების ჯანმრთელობის დაცვას ხელს. თუნდაც ის შეიძლება დავასახელოთ, რომ მივდივართ კონსულტაციაზე ექიმთან, რომელიც პოლისით არის დაზღვეული უფასოდ, მაგრამ ამის პარალელურად ჩვენ გვიწევს გადახდა ანალიზებზე, სხვადასხვა გამოკვლევებზე და ასე შემდეგ. ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა. განსაკუთრებით ეს პრობლემა თავს იჩენს დევნილებში, რომლებსაც არამხოლოდ ეს პრობლემები აქვთ, გაცილებით უარესი პრობლემები დაემატათ. და როდესაც დეპოზიტებზე იყო საუბარი, არის უკვე დეპოზიტებზე საუბარი, თუ ადამიანები, დევნილები დეპოზიტად არ დაგიცხავენ თანხას, მათ გაეთიშებათ დენი, ელექტროენერგია, ასე შემდეგ, გაზი და ნებისმიერი ისეთი საყოფაცხოვრებო მნიშვნელობის რაღაცა, ხო? შეიძლება დავაკეთოთ აქცენტი მანდატურებზე, განათლების სისტემაზე, როგორი გაპოლიციურებული გახდა დღეს სკოლა. განათლების სისტემაში უნდა ყოფილიყო ცვლილება მანდატურების სახით. თვლით, რომ მანდატურების სახით ცვლილება არ იყო. მე მიმაჩნიას, რომ ეს არ არის წარმატებული პროექტი, რადგან მანდატურების მხრიდან მოხდა მასწავლებლების ღირსებების აბსოლუტური შელახვა. დღეს მასწავლებელი არ არის მასწავლებელი. და ეს კონკრეტული საკითხი, რაც ახლა მინდა დავასახელო, არ ეხება კონკრეტულად მანდატურების თემას, თუმცა აუცილებელია ამას ხაზი გაუსვათ, რომ პედაგოგებისა და საჯარო სამსახურებში არის დაწყებული მასობრივი დევნა პოლიტიკური ნიშნით. პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლეს ჩემი ახალგაზრდულის, ანუ რესპუბლიკური პარტიის ახალგაზრდული მოძრაობის გორის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის დედა. ადამიანი, რომელსაც 34 წლის სტაჟი ჰქონდა სკოლაში მუშაობის, განთავისუფლეს ყველანაირი პირობების გარეშე. ეს ახლავთ ქალბატონი მარინა კოხტაშვილი ასეთი ფაქტია იაბჟა ქალბატონი იაბჟალავასთან დაკავშირებით, რომელიც ყველა ვარიანტში არიან პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლებულები. პოლიტიკური ნიშნით დაჭერებზე მაინტერესებს რა დამოკიდებულება ექნება პრეზიდენტს. აცნობიერებს თუ არა ეს რამხელა დიდი საფრთხეა ქვეყნისათვის და რამხელა დიდი საფრთხეა დემოკრატიული რესპუბლიკისათვის, როდესაც სამი დაპატიმრებული ყოს, თუნდაც ამ ბოლო პერიოდში პოლიტიკური ნიშნით. ესენი გახლავთ თავისუფალი დემოკრატის, დემოკრატების წარმომადგენლები მერეთიდან. ზეწოლები ხორციელდება არამხოლოდ პოლიტიკურ სფეროში, არამედ სახელმწიფო სტრუქტურებში არის უდიდესი ზეწოლის ქვეშ ადამიანები, განგეობების თანამშრომლები, საკრებულოების, ჯარის, მუნიციპალიტეტის, ყველა ადამიანი არის ზეწოლის ქვეშ. ამაზე რა შეკითხვები მოვიცათ, რა შეკითხვებით მოქალაქეებს ხოთ, როგორია თქვენი აზრი ამაზე? მოქალაქეებს არაერთი შეკითხვა ჰქონდათ 50-დან 55, 60 წლამდე პენსიამდე ასაკის მოქალაქეები რეკავდნენ და აცხადებდნენ, რომ რითი ვიარსებოთ ჩვენ, როცა არც პენსია გვაქვს და აღარც სამსახური, იმიტომ რომ ვართ ისეთ ასაკში. რითი შეიძლება იარსებოს ამ კატეგორიის მოსახლეობა? ზუსტად იგივე შეკითხვით მიმართავდი ბატონ პრეზიდენტს, რომელმაც თავის დროზე მისი ხელისუფლებაში მოსვლის დროს გამოაცხადა, რომ საქართველო უნდა იყოს ინოვაციური ქვეყანა, რომელსაც მხოლოდ ახალგაზრდები დააკომპლექტებენ, და მან უარი თქვა იმ კატეგორიაზე, იმ გამოცდილ პროფესიონალ კადრებზე და ჯგუფებზე, რომლებიც მანამდე იყვნენ ხელმძღვანელ ან არახელმძღვანელ და კონკრეტულ სამსახურებრივ პოზიციებზე. რა შეიძლება გააკეთონ ამ შემთხვევაში? პრეზიდენტმა უნდა გვიპასუხოს ამ ყველაფერზე. მე როგორ ვიპასუხებ ამ შემთხვევაში პრეზიდენტის მაგალითად ვერ გეტყვით, თუმცა მე მინდა გითხრათ და ჩემი შეკითხვა, ყველაზე მტკივნეული, ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული შეკითხვა გახლავთ ის, თუ დღეს 6-7000-დან, ანუ ბატონი პრეზიდენტის ხელისუფლებაში მოსვლამდე 6-7000 პატიმრიდან ავედით 25000, 27000 პატიმარზე 2011 წელს, თუ კი დღეს 2011 წლის მონაცემით გარდაცვლილია 98 ადამიანი ციხეებში და მათზე არ არის არანაირი საქმე აღძრული, არ არის გამოძიებული მათი გარდაცვალების ფაქტები, თუ კი პრობაციონერები არიან 40000 უკვე საქართველოში და აქედან 41% არის თბილისი და მე-6 ადგილზე ვართ შიდა ქართლი 6%. ამ შემთხვევაში მას შეუძლია იქადაგოს და იზეიმოს დემოკრატიის პრინციპებით, ანუ გვითხრას და საერთაშორისო საზოგადოებას დაუმტკიცოს, რომ საქართველო არის მოწინავე ინოვაციური ქვეყანა დემოკრატიის თვალსაზრისით. იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენ ვიღებთ, საქართველო ვიღებთ ასეთ კანონპროექტს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ,
სადაც არის ნათქვამი, რომ პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებული პიროვნებები შეიძლება ჩაითვალოს პოლიტიკურად მოტივირებულ პირებად. ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს ბატონ პრეზიდენტთან რაც ვიპასუხებს. ითვლებიან თუ არა მისი ოჯახის წევრები პირდაპირ ან ირიბად დაკავშირებულ პოლიტიკურ პირებად და ამ შემთხვევაში თუ ითვლებიან, რატომ არ აწარმოებს კონტროლის პალატა მათი საქმიანობის მონიტორინგს? მაინტერესებს. და ჩვენი გადაცემის სამწუხაროდ მე გადაცემას პირველ გადაცემის პირველ ნაწილს უფრო მეტი დრო დაუთმე მოქალაქეების აქტიურობიდან გამომდინარე. სამწუხაროდ საბედნიერო, იმიტომ რომ გაცილებით და გადაცემის მეორე ნაწილი ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და მე ბოლო შეკითხვა მინდა დაგიზონ. თქვენ როგორც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელს, რა მოლოდინი გაქვთ ხვალინდელი პრეზიდენტის ანგარიშში? ხვალინდელი პრეზიდენტის ანგარიშიდან მე მაქვს ის მოლოდინი, რომ პრეზიდენტი როგორც ყოველ წელს ახლაც არ მოისმენს, პრეზიდენტს უბრალოდ არ დაუსვამენ ასეთ შეკითხვებს, რომლებზეც მოქალაქეებს აქვთ გულის ტკივილი, წუხილი და ადამიანებს რეალურად აინტერესებთ თუ რა საპირებს პრეზიდენტი ამ პრობლემებთან დაკავშირებით. და მე შემიძლია კიდევ დაგიდასტუროთ ისიც, რომ პრეზიდენტს არ აქვს ნება და არ აქვს უნარი ამ პრობლემებთან ბრძოლის. მე შემიძლია გითხრათ თუ რა იქნება ხვალ ჩემი აზრით, იქნება ისევ ავატარზე საუბარი, ისევ სპაიდერმენზე, სუპერმენზე, ან თუნდაც წლევანდელი მოდური ფილმი შეიძლება იყოს რკინის ლედი, ეგზორციზმი და ასეთ თემებზე ისაუბრებენ ხვალ. გასაღებებელია ეს ყველაფერი ჩვენს ქვეყანას რომ არ ეხებოდეს. მე გეტყვით იმას, რომ ეს გადაცემა თქვენი აზრი იყო, ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა იყო. რა შეკითხვას დაუსვავდით საქართველოს პრეზიდენტს? გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ საკმაოდ ბევრი ზარი მივიღეთ. მოქალაქეების უმეტესობის შეკითხვა ეხებოდა სოციალურ და საყოფაცხოვრებო პრობლემებს, საპენსიო ჯანდაცვას და ასევე ეხებოდა ძველანაბრებს, რომლებიც მოქალაქეებს გაუძინდათ. ტელეკომპანია თრიალეთის ეთერს ზუსტად 22 საათიდან დღეს მთავარი საინფორმაციო გამოშვება გააგრძელებს, რომელსაც ჩემი კოლეგა ნოდარ სკრიპტლაძე გაგაცნობთ. მე კი ხვალ 11 საათამდე გემშვიდობებით გადაცემა თქვენი აზრი კი ხვალ ზუსტად 21 საათზე განსხვავებული თემისა და განსხვავებული სტუმრით დაგებრუნდებათ. დიდი მადლობა ბატონო ლექსო იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა თქვენ და ტელეკომპანია თრიალეთის.